პირველი საოჯახო ტიპის სამშობიაროს კლინიკა პანეოლა ქშერი ჯანდაცვის მინისტრმა გახსნა. დავით სერგეენკომ ორთაჭალაში მეოთხე სამშობიაროს ბაზაზე შექმნილი მრავალპროფილიანი საავადმყოფოს შენობა დაათვალიერა. კლინიკაში მომავალ დედებს განსხვავებული სივრცე ელოდებათ. აქ არის სრულიად განსხვავებული კონცეფცია, რომელიც ორსულს მშობიარეს უქმნის მინიმალურ სტრესულ პირობებს, რადგან სამედიცინო დაწესებულებასთან ასოცირება ყოველთვის გარკვეულ სტრესთან არის დაკავშირებული, ასეთ ოჯახურ პირობებთან მიახლოებული და ამავე დროს სრულყოფილი სამედიცინო აღჭურვილობით დაკომპლექტებული სამედიცინო განყოფილება მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ მშობიარესთვის იყოს უსაფრთხო გარემო. ეს არის, ესე იგი, 7 ასეთი პალატა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია თვეში დაახლოებით 100 მშობიარე, ანუ წელიწადში 1000 მშობიარე ვამშობიაროთ. თქვენ ხედავთ, რომ ეს კონცეფცია ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ აღქმა არ უნდა იყოს საავადმყოფოში.